რაში არ უნდა გამოვიყენოთ ეს გამათხოვებელი? აი სადია. კონტელები არის ესენი. არ ყავთ პარტნიორი. მოგენატრათ მხურვალე ღამის. იყიდეთ კუმტელი და გაცმით მთელი ღამე. პინაჯი ჩემი არხიც. Алло, хо. Ай, сарукас, санта была хорме, не ба. Ай. Тигай. Ой, ракай гранцеები და ოფენებია კალაძეს აქ. აქედან დამიმატოთ მეორე ხრიდან რა. ეს 10 წუთზე მეტი არ ვარგაო. Алло, გამარჯობა, პინა ჯის ოპერატორი გისმენთ დიახ. არა ბატონო, რას ბრძანებთ? კუმტელი, კუმტელი. მოკლედ, ძალიან დიდი მადლობა პინაჯის, რომ გამოგვიგზავნა ეს გამათხოვებელი. არა მარტო გამათხოვებელი, საოჯახო ტექნიკა და ბევრი რამ შეიძლება ნახოთ ამ საიტზე, საკმაოდ მისაღებ ფასად და ასევე აი ეს მიკროფონი, რომელიც წინ არის, ესეთი მიკროფონებიც ნახვაც კი შეგიძლიათ. ახალთან საახალწლო პერიოდია და გამათხოვებელი. ამის ხეები და რაღაცები აქტუალურია, ასე რომ დიდი მადლობა პინაჯის, მოკლედ ამ პროექტს.